Ყინულის სასახლეში ხელბურთში ჭაბუკთა და გოგონათა შორის აჭარის პირველობა მიმდინარეობს. ამ წოთებში შეჯიბრის ფინალური შეხვედრა ტარდება. ტურნირში ბათუმის, ხელვაჩაურისა და ქობულეთის 13 გუნდი მონაწილეობს. ფინალურ მატჩებში ერთმანეთს ვაჟთა შორის ბათუმის სპორტსკოლა და ბათუმი 22 დაუპირისპირდნენ, ხოლო გოგონათა შორის ბათუმი და ქობულეთი. ტურნირი მეორე წელია ტარდება და ტრადიციულ ხასიათს მიიღებს. გამარჯვებულებს თასები, მედლები და ფასიანი საჩუქრები გადაეცემათ. ღონისძიების მხარდამჭერი აჭარის სპორტის დეპარტამენტია. Ტარდება აჭარის პირველობა 2000-2001 წელს დაბადებულ ვაჟთა და გოგონათა შორის, ასევე წელს დავიწყეთ 2004-2005 წლებში დაბადებულ ჭაბუკთა შორის. ჩვენ ტრადიციულად ამ დროს ვატარებთ აჭარის პირველობას და ესეც ვაპირებთ, რომ გავაგრძელოთ. ეს ბავშვები მთელი წლის განმავლობაში, განსაკუთრებით 2004-2005-იანები ვარჯიშობენ იმისთვის, რომ შემდეგ ეს ღონისძიება ჩატარდეს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ განსაკუთრებით ამ ასაკში მომავალ წლებში ჩვენ საქართველოს მასშტაბით ვიღებთ სერიოზულ წარმატებას.